პირველი კონსულტაციები გიგი უგულავას გარეშე. Რა გადაწყვეტილებას მიიღებს ოპოზიცია და რა იქნება პოლიტიკური პარტიების სამოქმედო გეგმა. გიგი უგულავას საქმის სამართლებრივი შეფასება ყოფილი მოსამართლეებისგან, რატომ საუბრობენ სტრასბურგისა და საკონსტიტუციო სასამართლოების ყოფილი წევრები პოლიტიკურ დევნაზე. საღამოშიდობის თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. მაშასე კონსულტაციები ოპოზიციურ პარტიებს შორის დასრულებულია, რა გადაწყვეტილება მიიღეს პოლიტიკურმა ლიდერებმა, რითი უპასუხებენ ისინი ხელისუფლების მიერ გიგი უგულავას დაკავებას და რას დაუპირისპირებენ ისინი მოახლოებულ არჩევნებზე ბიძინა ივანიშვილის პარტიას. ამ თემის შესახებ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. მანამდე კი გიგი უგულავას საქმეს სამართლებრივ შეფასებას აძლევენ ყოფილი მოსამართლეები. ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს ყოფილი მოსამართლე ნონა წოწორია მთავართან ექსკლუზიურ ინტერვიუში ამბობს, რომ ოპოზიციური ლიდერის საქმეში ევროკონვენციის რამდენიმე მუხლის დარღვევა იკვეთება. მათ შორის მისი თქმით დარღვეულია მე-18 მუხლი, რაც ნიშნავს, რომ ამ დაკავებას ჰქონდა სხვა ფარული მიზანი და არა მართლმსაჯულების აღსრულება. გიგი უგულავას დაპატიმრებაში პოლიტიკური დევნის ყველა ნიშანს ხედავს საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი მოსამართლე ქეთევან ერემაძეც. ვასილ დაბრუნდაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს ახლა პირდაპირ ეთერში. ვასილ, თუ ასახელებენ პრეცედენტებს ეს მოსამართლეები, ამდენი დარღვევა რომ ერთად ენახოთ თავმოყრილი ერთ საქმეში. მიშა, გიგი უგულავას საქმესთან დაკავშირებით ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ სტრასბურგის ადამიანის უფლება და დაცვის ევროპული სასამართლოს ყოფილ მოსამართლეს ნონა წოწორიას, რომელიც აცხადებს, რომ ამ საქმეში იკვეთება არაერთი მნიშვნელოვანი დარღვევა, მათ შორის იკვეთება ევროკონვენციის მე-18 მუხლის დარღვევა, რაც ნიშნავს იმას, რომ პირი გაუშვეს ციხეში ფარული განზრახვით. ასევე ნონა წოწორია ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ ამ გადაწყვეტილებას არაფერი არ აქვს საერთო სამართალთან და ეს არის პირდაპირ პოლიტიკური გადაწყვეტილება. თავისი მასშტაბით არის მართლა უპრეცედენტო. მე სიმართლე გითხრათ, ერთ საქმეში ამდენი პოტენციური დარღვევა ძალიან ძნელად წარმომიდგენია. არ მახსენდება უბრალოდ. ბუნებრივია, რომ გვაქვს საქმეები, მაგალითად აზერბაიჯანის წინააღმდეგ, რუსეთის წინააღმდეგ, სადაც ხდებოდა სისხლის სამართლის გამოყენება უკანონოდ პოლიტიკური მიზნებისთვის, მაგრამ აი ესეთი კომბინაცია, ესეთი თავყრილობა ბევრი სხვადასხვა დარღვევის, რასაც პოტენციურად ვხედავ გიგი უგულავას საქმეში, პრეცედენტი ნაკლებად მახსენდება. საერთოდ მართლმსაჯულება არა მარტო უნდა ხორციელდებოდეს, არამედ უნდა ჩანდეს, რომ ის განხორციელდა. ამ შემთხვევაში მე ძალიან მიჭირს თქვა, რომ მართლმსაჯულება რამენაირი ფორმით განხორციელდა. ამ შემთხვევაში ძალიან ბევრ დარღვევასთან გვაქვს საქმე და ერთ-ერთი პირველი მუხლი, რაც მე მახსენდება, არის ბუნებრივია მე-18 მუხლი, რომელიც სწორედ უფლებების შეზღუდვის აკრძალვას ითვალისწინებს კონვენციით გაუთვალისწინებელი მიზნებისთვის და პოლიტიკურად აქტიური პირის პატიმრობის შეფარდება ესეთ საეჭვო გარემოებებში ნამდვილად არის კონვენციის გამოყენება არაკონვენციური მიზნებისთვის. გიგი უგულავას საქმესთან დაკავშირებით ასევე საკმაოდ მკაცრი არის ქეთევან ერემაძის საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი მოსამართლის შეფასებაც. ის აცხადებს, რომ მსგავსი ტიპის საქმეებით ხელისუფლება იყენებს თვითდაზიანებას და ქეთევან ერემაძის განცხადებით ის ვერ იხსენებს ანალოგს, როდესაც ხდებოდა ასეთი ტიპის საქმეზე ანალოგიური გადაწყვეტილების მიღება უზენაესი სასამართლოს წარმომადგენლების მხრიდან. ასევე ქეთევან ერემაძე ხას უსვამს იმას, რომ ეს გადაწყვეტილება გამოტანილი იქნა ზეპირი მოსმენის გარეშე, რაც ასევე ბადებს მისი განცხადებით საკმაოდ ბევრ კითხვის ნიშანს. ხავერდოვანიველია პრაქტიკულად პოლიტიკური დევნის იდენტიფიცირებისთვის წინასაარჩევნო პერიოდი. აბსოლუტურად ნებისმიერ დოკუმენტში ყველა საერთაშორისო დასკვნაში შეგიძლიათ ეს მოიძიოთ. წინასაარჩევნო პერიოდში არც ერთი პრაგმატული ხელისუფალი, მათ შორის მაშინაც კი, როდესაც მას აქვს ოქროს მტკიცებულებები, აბსოლუტურად უთხოვარი მტკიცებულებები და ის წელში გამართულია, ის უბრალოდ თვითდაზიანებას არ მიიყენებს და საარჩევნო წლის განმავლობაში სამართლებრივ დევნას არ დაიწყებს. ეს არის თვითდაზიანება? რა თქმა უნდა, არის თვითდაზიანება. უდავოდ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, მაშინაც კი, როდესაც აბსოლუტურად წელში გამართულია ხელისუფლება და ეს საქმე ასეთი ნამდვილად არ არის. სამართლებრივი დევნის დაწყება საარჩევნო პერიოდში ყოველთვის თავისთავად კანონზომიერს ხდის კითხვის ნიშნებს შესაძლო პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით. მე მთავარი არხის მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ უზენაესის სასამართლოს გადაწყვეტილებით გიგი უგულავა შეეფარდა 3 წლით 2 თვით და 8 დღით პატიმრობა. ეს გადაწყვეტილება უზენაესმა სასამართლომ გუშინ გამოაცხადა.
ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. კონსულტაციები ოპოზიციური ლიდერებს შორის დასრულებულია. ივანიშვილის ოპონენტები შეთანხმდნენ, რომ გიგი უგულავას დაკავების შემდეგ ხელისუფლებასთან მოლაპარაკების გაგრძელებას აზრი აღარ აქვს და შეთანხმდნენ, რომ პოლიტიკური პროცესები ისევ ქუჩაში გადაინაცვლებს. ცნობილია, რომ ოპოზიცია საყოველთაო მობილიზაციას აცხადებს. იქნება გამაფრთხილებელი აქციებიც, ხოლო 4 აპრილს თბილისში მასშტაბური მიტინგი და გამოსვლა გაიმართება. შეთანხმდნენ საერთო სამოქმედო გეგმაზეც, საერთო კანდიდატებზეც, რომლითაც შერეული სისტემის შემთხვევაში წარსდგებიან ამ ურჩევლის წინაშე. ნინო სამყურაშვილი განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს და გვეტყვის უფრო მეც რა შედეგებით დასრულდა აღნიშნული კონსულტაციები. ნინო, უფრო კონკრეტულად როგორია ოპოზიციის სამოქმედო გეგმა, როგორ აპირებენ ისინი პოლიტიკური პროცესების წარმართვას? 4 აპრილს 4 საათზე რუსთაველის გამზირზე გაერთიანებული ოპოზიცია ეპატიჟება ამ მრჩეველს და საქართველოს მოსახლეობას იმისათვის, რომ თავისი გეგმა გამოაცხადოს თუ როგორ აპირებს ხელისუფლების და ივანიშვილის დაამარცხებას. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამ პერიოდშიც 4 აპრილამდე იქნება აქციები, მაგრამ ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, მასშტაბური აქციები და ასევე ანონსებენ, რომ იქნება პიკეტირებაც. რაც შეეხება იმას, თუ როგორი იქნება წინა საარჩევნო მათი კამპანია, თუ ეს იქნება ერთად შატარდება, თუ ეს იქნება ცალკე და რა გეგმა ექნებათ მათ, ეყოლებათ თუ არა საერთო მაჟორიტარები. სწორედ ამ აქციაზე გახდება ცნობილი, ისე ოპოზიციაში ყველა ადასტურებს, რომ საერთო კანდიდატებთან დაკავშირებით თითქმის შეთანხმება მიღწეული არის და თბილისში განსაკუთრებით პარტიები ერთმანეთს ხელს არ შეუშლიან, რომ ერთმანეთის კონკურენტები ყავდეთ დასახელებული, მაგრამ ოპოზიციაში ამბობენ, რომ ისინი ცდილობენ, რომ მთლიანად საქართველოს მასშტაბით ყველა მაჟორიტარი ყავდეთ საერთო კანდიდატები წარდგენილი იმისათვის, რომ ხელისუფლებას არჩევნებში არ მისცენ შესაძლებლობა, რომ არჩევანი მიიტაცოს. 4 საათზე 4 აპრილს 4 საათზე 04:04:04 ადვილი დასამახსოვრებელი არის თბილისში გვექნება უზარმაზარი აქცია, სადაც ჩვენ გავაცნობთ ჩვენ საქართველოს მოქალაქეს ოპოზიციის მოქმედების სტრატეგიას და ტაქტიკას. მაჟორიტარულ ოლქებში მაქსიმალურ რაოდენობაში უნდა გვყავდეს ერთი კანდიდატი, რომელსაც არც ერთი სხვა პარტია არ დაუპირისპირდება და ეს იქნება იმის წინაპირობა, რომ ჩვენ ამ ოლიგარქიულ რეჟიმს გამომპალს უკვე ძირში მოვიშორებთ თავით. 4 აპრილს რუსთაველზე იქნება დიდი აქცია საზოგადოების ოპოზიციის აქტიური მონაწილეობით დაორგანიზებით, რომელზეც ჩვენ საზოგადოების წინაშე წარდგებით ჩვენი სტრატეგიით. ეს აქცია იქნება საკვანძო ამ ბრძოლის ერთ-ერთი ეტაპისაც ოპოზიციური ერთობა, დემოკრატიული ოპოზიცია წარდგება თავისი კონკრეტული ხედვით, როგორ მოხდება გაგრძელება ბრძოლის, იმისთვის რომ ეს პოლიტიკური ჭირი მოვიშოროთ. ამ წუთიდანვე ვიწყებთ მზადებას ძალიან დიდი სახალხო თაყრილობისაკენ. ყველანი 4 აპრილს 4 საათზე რუსთაველის პროსპექტზე ხელისუფლების საქმე დამთავრებულია, მან თავის განაჩენს თვითონვე მოაწერა ხელი, ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავაფორმოთ ისე ღირსეულად, როგორც ჩვევია. ოპოზიცია ერთიანია, ჩვენ ერთიან სამოქმედო გეგმაზე გადავდივართ და ახალი გეგმა მდგომარეობს შემდეგში. დღე და ღამე მუშაობა საზოგადოებასთან და ხალხთან, საერთაშორისო ასპარეზზე, უბან-უბან, რაიონ, კარ-და-კარ, აბსოლუტურად ყველგან, 4 საათზე რუსთაველზე ვიკრიბებით აბსოლუტურად ყველა. 04:04:04:20 დაიმახსოვრეთ ყველამ, ეს არის თარიღი, როცა მართლაც ისტორიული პროცესი იწყება. ჩვენ ამ აქციაზე გავალთ უკვე მნიშვნელოვანი შეთანხმებებით, მათ შორის მაჟორიტარული ოლქების საკმაო ნაწილში შეთანხმებით, პრაქტიკულად ამ აქციაზე იქნება საარჩევნო პროცესის სტარტი. 4 აპრილს გაიმართება ყველაზე დიდი მასშტაბური ერთიანი საპროტესტო მიტინგი, სადაც გაჟღერდება ოპოზიციის მთავარი სტრატეგია. ამ სისტემისას კი შესაძლებელია ხელისუფლების დამარცხება, იმიტომ ის აბსოლუტურად გაკოტრებულია და მინდა გითხრათ, რომ ოპოზიციას ეკლება ერთიანი მაჟორიტარული სისტემა ჩამოყალიბებული, სადაც ერთად გამოვა და ერთად ვიბრძოლეთ ბიძინა ივანიშვილის დიქტატურის წინააღმდეგ. არჩევნებმა აზრი ქვეყანაში არ უნდა დაკარგოს. ეს არის ეხლა ოპოზიციის ამოცანა და არა რაიმე რევოლუციური სცენარი. თუ არჩევნები ქვეყანაში აზრს დაკარგავს, თუ ივანიშვილი შეძლებს და მისი ხელისუფლება რომ ცალ-ცალკე დაიჭიროს ოპოზიციური ლიდერები და ცალ-ცალკე გაკრიფოს ოპოზიციური პარტიები, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა სცენარი განვითარდება სწორედ რევოლუციური, რაც არავის არ აწყობს. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს ოპოზიციურ პარტიებს შორის მიმდინარე კონსულტაციებს. მაჟორიტარულ კანდიდატებთან დაკავშირებით, თუმცა ამ წუთას ჩვენი გეგმით ვითარდებით. პარტიული გადაწყვეტილება ლელოს პარტიული გადაწყვეტილება ჯერ ამას დაკავშირებით არ არსებობს. უპრეცედენტო მომზადება მიმდინარეობს რეგიონებში მუშაობა დაუზოგავად, ვისაც რა შეგვიძლია ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ელემენტარულად
ეს წარმოუდგენელი მდგომარეობა შეწყდეს საქართველოში. ჩვენი ბედი ჩვენ ხელშია, ჩვენი კეთილდღეობა, სიღარიბის დაძლევა, შიმშილის ყველა იმ პრობლემისაც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას, სწორი პოლიტიკური სისტემის და ჩვენი მობილიზების, ჩვენი სოლიდარობის და აი ეს უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მეგობრებს, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს, პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებს, საიდანაც ჩვენ ტექნოლოგიებიც უნდა მივიღოთ სრული მხარდაჭერა, რომ უფრო წინ ვიაროთ. ერთადერთი განსხვავებული პოზიცია საერთო მაჟორიტარულ კანდიდატებთან დაკავშირებით აქვთ ლელოში. ისინი ამბობენ, რომ მათთან მიმართულებით თავიანთი გზა და ასე წავდნენ, თუმცა ლელოს შეუერთდება იმ აქციას, რომელსაც ოპოზიცია გამართავს 4 აპრილს 4 საათზე. დღეს ოპოზიციაში ამბობდნენ, რომ ისინი ასევე ამბობენ იმასაც, რომ ხელისუფლების მხრიდან მოხდა აი ამ მოლაპარაკებების ჩაშლა, როდესაც მიდიოდა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით და ეს ჩანს ყველა იმ განცხადებიდან, რომელსაც აკეთებენ ასევე საერთაშორისო პარტნიორები. მათი თქმით, ეს გამოჩნდა და ასევე იმ განცხადებიდანაც, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ამერიკის საელჩომ გაავრცელა. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა ოპოზიციის გეგმების შესახებ. გიგი უგულავას საქმის შეფასებებში უმძიმესია სამოქალაქო სექტორიც. არასამთავრობო ორგანიზაციები ერთობლივ განცხადებას ავრცელებენ, სადაც წერია, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ ოპონენტების წინააღმდეგ დაწყებული პოლიტიკური დევნის გაგრძელება. სამოქალაქო სექტორში აღნიშნავენ, რომ ხელისუფლებამ ამ ნაბიჯით უარი თქვა ოპოზიციასთან მოლაპარაკებებზე და მიმართავენ ეს ორგანიზაციები პირადად ბიძინა ივანიშვილს. შეწყვიტოს ოპონენტების და განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების დევნა პოლიტიზირებული სასამართლოს მეშვეობით. ნინო გაზდელიანი გაეცნო ერთობლივ განცხადებას და პრეტენზიებს. ნინო, რა დარღვევებზე საუბრობს სამოქალაქო სექტორი გიგი უგულავას საქმის შეფასებისას? დავიწყებ შეფასებით, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ დიახ, ეს არის პოლიტიკური დევნის გაგრძელება და გიგი უგულავას დაკავება ფაქტობრივად არის მითითება ოპოზიციის სხვა ლიდერებისთვის, რომ მათ წინააღმდეგად შესაძლოა გამოყენებული იყოს სამართლებრივი დევნა იმისათვის, რომ ისინი ჩამოაშორონ პოლიტიკურ პროცესებს და თავის დროზე სწორედ გიგი უგულავას წინააღმდეგ დაწყებული გამოძიება თბილისის განვითარების ფონდთან დაკავშირებით იყო პოლიტიკურად მოტივირებული და მიზანით ემსახურებოდა მისი პოლიტიკური პროცესებისგან ჩამოშორებას. არასამთავრობოები ასევე ამახვილებენ კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორზე ყურადღებას. მათი თქმით, მნიშვნელოვანია ვინ გამოიტანა განაჩენი. ისინი განსაკუთრებით ხას უსვამენ ორ მოსამართლის ფაქტორს ყურადღებას და ამბობენ, რომ სწორედ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წარმართული გაუჭვირვალე პროცესის შედეგად და შემდგომ უკვე ასეთი პროცესის შემდეგ პარლამენტში დამტკიცებული ორი მოსამართლე მონაწილეობდა განაჩენის გამოტანაში და ეს ყველა ფაქტორი სწორედ ქმნის შთაბეჭდილებას, რომ ეს განაჩენი არ არის ობიექტური და ქმნის ასევე შთაბეჭდილებას, რომ ხელისუფლებას არ სურს ოპოზიციასთან დიალოგი. სასამართლოს გადაწყვეტილებაში ერთ-ერთ მოსამართლედ იყო ჩართული ბიძინა ივანიშვილის ყოფილი პირადი ადვოკატი, ყოფილი გენერალური პროკურორი, რომელიც ცხადია ამ საქმეში არ უნდა ყოფილიყო ჩართული და ცხადია, რომ ის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არსებობს. ზოგადად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს და სხვა გამოძიებები, რომელიც მიმდინარეობს პოლიტიკურ ოპონენტების წინააღმდეგ, გამოიყენება იმისთვის, რომ გავლენა მოახდინონ პოლიტიკურ ოპონენტებზე. ცხადია, ეს არის ცალსახად გზავნილი სხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერებთან მიმართებაში, რომ ისინი აქტიურები არ იყვნენ, იმიტომ რომ მათ შეიძლება იგივე ბედი გაიზიარონ. ამ გადაწყვეტილებით საქართველოს მთავრობამ თქვა, რომ მათ არ აინტერესებთ ჩვენ დასავლელი პარტნიორების მოსაზრებები და ეს არის ძალიან ცუდი. დაიწყო პოლიტიკური რეპრესიები. სწორედ გიგი უგულავას დაჭერამ, რომელიც თავისთავად ძალიან ბევრ უცნაურ ფაქტს მოიცავს. პირველ რიგში კი იმას, რომ ორი ინსტანციის სასამართლომ გაამართა და შემდეგ დაუმძიმა ბრალი უზენაესმა და შემთხვევით უზენაეს სასამართლოში ამ დროს აღმოჩნდა ის პიროვნება, რომელიც პროკურატურიდან ასაჩივრებდა შედარებით მსუბუქ სასჯელს, უკვე გვაფიქრებინებს, რომ ეს არის მიზანმიმართული დევნა პოლიტიკური პარტიების ლიდერების, რომელთა დიდ ნაწილს ყოველდღიურად უწევს უკვე
სასამართლოში სიარული, თავის გამართლება იმაზე, რაც არ ჩაუდენიათ, ასევე პოლიტიკური დევნა მედია მეპატრონეების, რომელთაც ასევე უწევთ უცნაურ ბრალდებებზე თავის მართლება. სამწუხაროდ დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ მმართველმა პარტიამ დაიწყო პოლიტიკური რეპრესიები ოპონენტების წინააღმდეგ. რაც შეეხება გიგი უგულავას დაკავებას, ეს ნაწილიც, რა თქმა უნდა, არის ალბათ ერთგვარი ნიშანი სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებისთვის და ზოგადად პოლიტიკურად აქტიური პირებისთვის, რომ შეიძლება ისინი მათ მიმართ გამოყენებული იქნას სხვადასხვა სახის სამართალდამცავი სტრუქტურების და სასამართლოს ქმედებები და იმ ფონზე, როცა უზენაეს სასამართლოს შემადგენლობასთან დაკავშირებით არსებობს ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნები, ბუნებრივია ეს აჩენს იმ განცდას, რომ სასამართლოზე არის პოლიტიკური გავლენა და ეს პოლიტიკური გავლენა გამოყენებული არის პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. გავლენიანი არის სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების შეფასებით უზენაესი სასამართლოს ვერ მიღებული განაჩენი გიგი უგულავას საქმეზე ადასტურებს, რომ არც პროკურატურა და არც სასამართლო არ არის დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი. სწორედ აქედან გამომდინარე ფიქრობენ, რომ ესეთი ფონი აზარალებს ქვეყნის დემოკრატიას, ისინი დიახ მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ შეწყვიტოს ოპონენტებისა და განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანების დევნა და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი მათი თქმით სამწუხაროა ის გარემოება, რომ ხელისუფლება არ ითვალისწინებს საერთაშორისო პარტნიორების მითითებებსა და განცხადებებს. ინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და გიგი უგულავას საქმეში არსებულ ხარვეზებზე საუბრობს სახალხო დამცველიც და იხსენებს იმასაც, რომ უზენაესი სასამართლოს დაკომპლექტება ახალი მოსამართლეებით ხდებოდა დაჩქარებულად და ვიწრო პოლიტიკური ინტერესებით. გიგი უგულავას საქმიდან იკვეთება ხარვეზები როგორც მოსამართლის მიუკერძოებლობის, ისე კანონის საფუძველზე დანიშნული მოსამართლის საკითხთან დაკავშირებით წერია განცხადებაში. სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ თუ კი აღნიშნული საქმის შემდგომი განხილვა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში გაგრძელდება, მას უაღრესად დიდი მნიშვნელობა ექნება არამხოლოდ კონკრეტულად უგულავას საქმეზე, არამედ მთლიანად ქართული მართლმსაჯულებისთვის. უგულავას დაკავების შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილს ღიად აკრიტიკებენ ქართული ოცნების ყოფილი მაღალჩინოსნები და მისი ყოფილი მოკავშირეები. ექს-პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი სოციალურ ქსელში წერს, რომ ოპოზიციური ლიდერის დაკავება არჩევნების დელეგიტიმაციას და არსებული გარემოს შემდგომ პოლარიზებას გამოიწვევს. მისივე თქმით, ხელისუფლებამ მართლმსაჯულება პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენა. ყოფილი თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი კი აცხადებს, რომ ყველა საერთაშორისო პარამეტრის მიხედვით უგულავა დღეს პოლიტიკური პატიმარია და შიშობს, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია ივანიშვილის პირადი რევანშისა. ხიდაშელის შეფასებით ოლიგარქის ამოცანა მოსახლეობაში ნიჰილიზმის დათესვაა. პოლიტიკურ ძევლად აფასებს უგულავას საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილიც და ამბობს, რომ უგულავას წინააღმდეგ საქმე სწორედ პოლიტიკური დევნის მაგალითია. უგულავას დაკავება, რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური დაკავება, ფორმაც როგორც არის დაკავებული პოლიტიკური დაკავება, მაგრამ მე კიდევ უფრო მადარდებს, რომ ამ დაკავების საერთაშორისო კონტექსტი. გიგი უგულავას დაკავება ხდება მაშინ, როდესაც ჩვენი პარტნიორები სვავენ კითხვას პოლიტიკური დევნის შესახებ საქართველოში, ამ საკითხის თითქოს გასანეიტრალებლად პარლამენტის თავმჯდომარე იმყოფება ვაშინგტონში და ამ მომენტში აკავებენ ოპოზიციის ლიდერს. აკავებენ იურიდიულ დეტალებში აღარ შევალ, მაგრამ ფაქტიურად პროკურორი ასამართლებს. ასე რომ ჩვენ არა უბრალოდ კიდევ ერთი პოლიტპატიმარი ყავს ქვეყანაში. არამედ ჩვენ დასავლელ პარტნიორებს ამით ვაჩვენეთ, რომ საერთოდ არ გვაინტერესებს მათი შეხედულებები და მათ არ აქვთ უფლება ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე კომენტარი გააკეთონ, იმიტომ რომ ამას არავინ არ გაითვალისწინებს და ესე დამცინავად სახეში მიაყრიან უკან იმ წერილებს, რომლებიც გამოგვიგზავნეს. როდესაც რამდენიმე თვე რჩება უმნიშვნელოვანეს არჩევნებამდე და ხდება ერთ-ერთი ოპოზიციური ძალის ლიდერის დაპატიმრება, მით უმეტეს როცა ამ ფაქტს წინ უძღვის საარჩევნო სისტემაზე საჯაროდ გაცემული პირობის დარღვევა და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორების უმწვავესი კრიტიკა, ეს ქმედება შეიძლება შეფასდეს როგორც მართლმსაჯულების სისტემის პოლიტიკური მიზნით გამოყენება, ხოლო შექმნილი ტენდენცია როგორც ხელისუფლების მხრიდან მოსახლეობის უდიდესი ნაწილის მიერ არჩეულ დემოკრატიულ კურსზე უარის თქმა, რასაც ლოგიკურად მოყვება 2020 წლის არჩევნების შედეგების წინასწარი დელეგიტიმაცია. ამ აზრზეა ყველა საღად მოაზროვნე ადამიანი, განორჩეულად იმისა, ჯდება თუ არა გიგი უგულავა მის პოლიტიკურ გემოვნებაში.
გიგულავა პოლიტიკური პატიმარია და აქ არავითარი განსხვავებული აზრი არ შეიძლება არსებობდეს. ყველა გაგებით, ყველა პარამეტრით, რაც კი ოდესმე საერთაშორისო სამართალში, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ყოფილი შეფასებებში გამოყენებული პატიმრისთვის გიგულავას შემთხვევაში სახეზეა დღევანდელ საქართველოში. მე მგონია რომ ამაზე არ გაჩერდება ივანიშვილი მარტივი მიზეზის გამო რომ მთავარი მიზეზი არ არის ჯერ კიდევ მიღწეული უნდა დაარწმუნოს ყველა რომ არაფერს ამ ქვეყნად მისი მოსაზრებების და მისი გადაწყვეტილებების გარდა აზრი არ აქვს ჯერჯერობით ეს მომენტი არ დამდგარა საქართველოში ამიტომ მას მეტი მსხვერპლი ჭირდება იმისათვის რომ სული ნიჰილიზმი დადგეს ქვეყანაში მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული რომ შურისძიებად სახეზეა მისი მხრიდან ყველა ებადებიანის მიმართ ვისაც თulis რომ უმადურები იყვნენ და არ დაუფასეს ასევე ძალაუფლების შენარჩუნება მას დანახული აქვს როგორც ერთადერთი შესაძლებლობა თვითგადარჩენის ახლა ჯიბრში უდგას დასავლეთსაც იმის საჩვენებლად რომ აი ვერაფერსაც ვერ დააკლებენ დემოკრატიული ძალები მსოფლიოში და ყველაფერი მის მიერ წინასწარ დაწერილი სცენარით წარიმართება გიგი უგულავას დაკავების შემდეგ ამერიკის საელჩო განცხადებას ავრცელებს და ამბობს, რომ ის იმედგაცრუებულია. დიპლომატიური წარმომადგენლობა წერილობით განცხადებაში წერს. საელჩო იმედგაცრუებულია იმით, რომ ოპოზიციის ლიდერის მიმართ გუშინ გამოტანილი განაჩენისა და თავისუფლების აღკვეთის დრო და კონტექსტი დიალოგს რისკის ქვეშ აყენებს. წერია ამ განცხადებაში დიალოგის წარმატებულად გაგრძელებისთვის ხელშემწყობი გარემო მოითხოვს დამოუკიდებელ გამჭვირვალე სასამართლო სისტემას, რომელიც თავისუფალია პოლიტიკური ზეგავლენისგან. ჩვენ მოუწოდებთ ყველა მხარეს დარჩენ პოლიტიკური დიალოგისა და საარჩევნო კოდექსის შემდგომი დახვეწის ერთგულნი, რაც არის საუკეთესო გზა შეიქმნას პირობები თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩასატარებლად, წერია ამერიკის საელჩოს განცხადებაში. იმის, რასაც ჩვენ აუცილებლად პასუხად დაგიბრუნებთ და ერთი რამ იცოდეთ. და ცოტა ხნის წინ დასრულდა ნიკა გვარამიას საქმის განხილვა საქალაქო სასამართლოში. ნიკა გვარამია კიდევ ერთი სამიზნეა ხელისუფლების რეპრესიებისა. ის ამ წუთებში განცხადებას აკეთებს და ჩვენ შეგვიძლია ეს პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ნიკა, პროცესის ბოლო ნაწილისა დავიწყოთ, ანუ მიყოლებით ჩაინიშნა სხდომები, რაც არა მხოლოდ შენი სხვა ბრალდებულების პრობლემების მიზეზიც გახდა. რა არის მთავარი მიზანი აი ამ სიჩქარეში? მოსამართლემ ახსნა თვითონ ჩემთვის უცნაურად, მან თქვა, რომ ეს პროცესი მისთვის პრიორიტეტულია, არ ვიცი რას ნიშნავს, უკვე პრიორიტეტულობა მის ენაზე მიკერძოებას ნიშნავს, როგორც ჩანს, იმიტომ რომ არავითარი წინაპირობები, რომელიც მან თქვა, რომ მრავალტომიანია თუ მრავალ ეპიზოდიანი თუ მრავალმოწმეებიანი, არაფერი ბევრი არ შესასწავლი არ არის, როგორც მასალის თვალსაზრისით, ასევე არც ბევრი მოწმე არ არის, აქ არ არის 1000 მოწმე, 60 მოწმეა დაახლოებით. ყოველ მეორე დღეს პროცესების ჩანიშვნა ნიშნავს მარტივ რამეს. ამ მოსამართლემ მე ეხლა ამგვარი გრაფიკით ეფექტურად ამიკრძალა ტელეკომპანია მთავარის დირექტორობა. მან მომხსნა ფაქტიურად თავის ჭკუით ყოველ შემთხვევაში, ანუ ყოველ მეორე დღეს რო პროცესია მე წინა დღით უნდა გავეცნო მასალებს, შეკითხვები დავსვა, ვიცოდე და მზად ვიყო, იმიტომ რომ ეს მოწმეების დაკითხვაა, ხო? შესაბამისად მე მთელი თებერვალი, რომელიც მან ყოველ მეორე დღეს ჩანიშნა, სამსახურში არ უნდა ვიარო. ეს გამორიცხულია არჩევანს ტელეკომპანია მთავარსა და ამ სამარცხვინო ავღიას თავლას შორის ვაკეთებ ტელეკომპანია მთავარის სასარგებლოდ. მე შემიძლია მას ვუთხარი კვირაში ერთხელ დაუთმო ერთი დღე პროცესს, მეტი მე არ მაქვს, ანუ ჩემი დასვენების ნახევარი დღე შაბათს რაც მაქვს, რა ვიცი, სხვა დღეს გადავიტანო და იმ დღეს პროცესზე ვიყო, სხვა დღე მე არ შემიძლია, მე არ მოვალ ამ პროცესებზე, ჩემ გარეშე ეს პროცესები ვერ ჩატარდება, პირდაპირ მე არ ვაპირებ ეხლა რაღაც სასწრაფო გამოვიძახო, ცნობა მოვიტანო თუ ავადავარ მიშველეთ ვიყვირო, გამორიცხულია, ეს არის რეალურად პოლიტიკური პროცესი, სამწუხაროდ პროცესის ბოლოს ეს აბსოლუტურად ცხადი გახდა. ეს მოსამართლე არის ამ ავღიას თავლას ერთ-ერთი ბინძური ცხენი და მე მასთან კომუნიკაციას აკადემიურ ფარგლებში ნამდვილად გაგრძელებას არ ვაპირებ. ვივლი კვირაში ერთხელ, ისე რომ შევძლო ჩემი ტელევიზიის ხელმძღვანელობა
და თუ უნდათ შეცვალონ აღკვეთის ღონისძიება და შემიცვალონ ის პატიმრობით. პატიმრობაში ჭდომა მირჩევნია იმას, რასაც ახლა ეს კაცი მთავაზობს, მაგრამ რომ ძალით პროცესებზე პატიმრობაში გადაიხდიან პოლიტიკურ ფასს. წერტილი ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა. არავითარი პროცესები ყოველ მეორე დღეს არ იქნება. მოიჭა. შემდეგი იქნება TBC-ის ფიგურანტები და მე რა ვიცი, კიდე ვინმე თუ დარჩა, ისიც შემდეგი იქნება. ან ველოდები რომ მოხდება და კი არ ველოდები ვიცი. კი არ ველოდები ვიცი. დაჭერების სერია დაიწყო, შეიძლება თქვა უგულავას დაჭერა. მე მგონი არ ჭირდება ამას დიდი მკითხაობა, უგულავას დაჭერით არ დაწყებულა, მანამდე დაიწყო. ოქროაშვილი იყო, მანამდე კიდე სხვაები 19 ადამიანი ზის, თუ არ ვცდები იმნისთან დაკავშირებულ საქმეებზე. ეს სასამართლო ხო არ არის სასამართლო, ეს არის ავღიას თავლა, მოსამართლეები არიან ბინძური ცხენები, ეს უკვე გითხარით. არა უშავს გავწვინდავთ, ამ ბინძურ ცხენებს გავყრით, ნეხვისგან ავღიას თავლას გავწვინოთ და ეს იქნება ნამდვილად სასამართლო. ვიდრე ეს სასამართლო არ არის, არავითარი ამ დაკრულზე ცეკვა აქ არ იქნება. ესენი არც მოსამართლეები არიან და ამ შენობას სასამართლო არ ქვია. მადლობთ, კარგად წვანდებოდი. ეს იყო გვარამიას განცხადება დღევანდელი სასამართლო პროცესის შემდეგ, სადაც მოსამართლე კვლავაც კონვეიერული წესით აგრძელებს ამ საქმის განხილვას და ამბობს, რომ ეს საქმე რატომღაც პრიორიტეტულია და ყოველდღიურ რეჟიმში უნდა აწარმოოს სხდომათა წარმართვა. და ჩვენ კი განვაგრძობთ მთავარ პოლიტიკურ თემაზე საუბარს. დასავლეთის კრიტიკა ივანიშვილის ოპონენტებს არ უკვირთ და უგულავას დაჭერის შემდეგ კიდევ უფრო მკაცრ შეფასებებს ელოდებიან პარტნიორების მხრიდან. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ხელისუფლების შესანარჩუნებლად ოლიგარქმა გადაკვეთა ყველა წითელი ხაზი. უმრავლესობის ყოფილი დეპუტატებიც ამბობენ, რომ უგულავას დაჭერით ხელისუფლებამ არათუ ოპოზიციასთან მოლაპარაკების ფანჯარა დახურა, არამედ დააზიანა და დარტყმა მიაყენა საქართველოს დემოკრატიულ მომავალს და ქვეყნის საერთაშორისო იმიჯს. როდესაც იქ იყო ზალკალიანი და თალაკვაძე, მათ უთხრეს გასაგებად, რომ არ შეიძლება მართლმსაჯულების გამოყენება პოლიტიკურ იარაღად. მათ უთხრეს, რომ საქართველოში დემოკრატია სამწუხაროდ უკან მიდის. და ესე იგი თავს უქნებდნენ ეს მთელი საქართველოს დელეგაციის წევრები და ეს არის ჩვეულებრივად შეურაცხყოფა სტრატეგიული პარტნიორების. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, იმიჯი დამთავრებულია დასავლეთში. მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტი და ხისტი გამოხმაურებები იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება სანქციებზე ძალიან აქტიური საუბარი. ფრაზები, რომლებშიც გამოყენებულია ტერმინები, რომ საგანგაშოა და სასამართლო პოლიტიკური იარაღად არის გამოყენებული, პირდაპირ არის მიმართული ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რომელსაც ჩვენმა საუკეთესო პარტნიორებმა ამერიკელებმა გააგებინეს, რომ ბიძინა ივანიშვილის მესიჯი მიღებული აქვთ, რომ ის ამერიკას ვერ ხედავს საქართველოს პარტნიორად. ბიძინა ივანიშვილმა მკაფიო კურსი აიღო რუსეთთან მიმართებაში და ეს დაინახეს და გააგებინეს გუშინდელი დაკავების შემდეგ ამერიკელმა პარტნიორებმა. ეს არის გადაცხადებები, რომელშიც აბსოლუტურად ცალსახელოვან მოკიბვის გარეშე არის საუბარი, რომ საქართველოში დემოკრატია აღარ არის, მიმდინარეობს პოლიტიკური ოპონენტების დევნა. ბუნებრივია, ამას ყველაფერს მერე ექნება შედეგი ასევე ქვეყნისთვის. ეს არის ძალიან ცუდი საქართველოსთვის, როგორც ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცუდი პირადად ივანიშვილის. თუმცა ეს არის ივანიშვილის არჩევანი. მან როგორც ჩანს, გადაწყვიტა, რომ მისთვის აღარ აქვს მნიშვნელობა პარტნიორების შეფასებებს. პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტის შემდგომ თითქოს აი შეხვედრების მერე თითქოს გამოჩნდა სიგნალი იმის, რომ შესაძლებელი იყო, ასე ვთქვათ, რაღაც ურთიერთობების დაალაგება, მაგრამ გუშინ ისე განვითარდა მოვლენები, რომ მე მგონი ეს შანსიც გავანადგურეთ, როგორც ქვეყანამ, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც კონკრეტულად საქართველოზე მუშაობენ, ის კონგრესმენები, რომლებიც როდესაც მხარდამჭერ განცხადებებს აკეთებენ, ძალიან დიდი სიხარულით ავიტაცებთ ხოლმე, ისევ, ასე ვთქვათ, აღმოჩნდნენ იმ მდგომარეობაში და ჩავაყენეთ იმ მდგომარეობაში, როდესაც პირობები მივეცით ხელახლა და ისევ სულ რამდენიმე საათში იმის ნაცვლად, რომ ეს პირობები შეგვესრულებინა, ოპოზიციური პარტიის ლიდერი აღმოჩნდა კვლავ ციხეში, თანაც საკმაოდ სადაო საქმეზე. ქვეყნისთვის არის ძალიან დამაზიანებელი და საარჩევნო წელს განსაკუთრებით ძალიან სერიოზულ კითხვის ნიშნებს გაუჩენს ყველას, ვინც უნდა შეაფასოს ამ არჩევნების ლეგიტიმურობა. და კრიტიკამაც დასავლეთიდან არ დააყოვნა. ეს არ არის დემოკრატია. ოპოზიციური ლიდერის დაჭერიდან სულ რამდენიმე საათში ქართული ოცნება ისევ კრიტიკის ქარცეცხლშია. კონგრესმენი ადამ კიზინგერი უგულავას დაკავებას მკვეთრად უარყოფით შეფასებას აძლევს და პირდაპირ ამბობს, რომ სასამართლოს იარაღად გამოყენება არ არის დემოკრატია. ეს კონგრესმენი საქართველოს მეგობართა ჯგუფის თავმჯდომარეა წარმომადგენლობით პალატაში. კიდევ ერთი კრიტიკული განცხადება გააკეთა სენატორმა ჯიმ რიშმა და თქვა, რომ საქართველოს აირჩია გააძლიეროს ოპოზიციური ლიდერების პოლიტიკურად მოტივირებული შევიწროება
მოსწროება. სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე რამდენიმე დღის წინ ვაშინგტონში გამართულ შეხვედრებსაც იხსენებს. როგორც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ვეუბნებოდი, დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის ჩამოშლა და ოპოზიციის დევნა არის მიუღებელი საქციელი. წერს სენატორი, რომელსაც ოცნების ხელისუფლება ოპონენტებთან მოლაპარაკების გაგრძელებას და დემოკრატიას პირდებოდა. ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრი ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერის დაკავებას ტვიტერის ქსელში ეხმაურება. ლინას ლინკევიჩუსი წერს, შეშფოთებული ვარ სასამართლოს განაჩენით, რომელიც ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის გიგი უგულავას წინააღმდეგ იქნა გამოტანილი. სასამართლო სისტემა არ უნდა იყოს გამოყენებული ოპოზიციის დევნისათვის. ეს დემოკრატიული საზოგადოების ვალდებულებაა. მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები ლაკმუსის ტესტი იქნება საქართველოს დემოკრატიისთვის, წერს ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრი. ხელისუფლებამ საერთაშორისო პარტნიორებისათვის მიცემული დაპირებების სულ მალე დაივიწყა. რამდენიმე დღეში მართლ გუნდში ჯიუტად ამტკიცებენ, რომ დასავლელი მეგობრები და პარტნიორები ისევ შეცდომაში არიან შეყვანილები და ეს იმის მიუხედავად, რომ კრიტიკული განცხადების ავტორებს სულ რაღაც ერთი კვირის წინ ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლები პირადად ხვდებოდნენ და არწმუნებდნენ, რომ არაფერი ცუდი საქართველოში არ ხდება. მეც დავეთანხმები, რომ სასამართლოს იარაღად გამოყენება დემოკრატია არ არის, ეს ჩვენ ქვეყანაში არ ხდება. ეს ხდებოდა 2012 წლამდე. ყველას ნებისმიერ ჩვენ კოლეგას, ეს იქნება უცხოეთში, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, ეს იქნება საქართველოში თუ ასე შემდეგ, ყველას ვეტყვი მთელი პასუხისმგებლობით. სასამართლო პოლიტიკური იარაღი ქართული ოცნების ხელში არ არის და საქართველოში ასე არ იქნება არასდროს. თუ ადამ კინზინგერი გაიმეორებს იმ ინფორმაციას, რომ ერთ და იგივე საქმეზე მოხდა ორჯერ გასამართლება, ჩვენ თავისუფლად ყოველგვარი მორიდების გარეშე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არ არის რეალური ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს არის პროცედურის არასწორი ინტერპრეტაცია და აქ საქართველოში ნაცები და მათი სატელიტები ცდილობენ, რომ ამ ინტერპრეტაციით მოატყუონ საზოგადოება. როდესაც ჩვენ კონგრესმენზე ვლაპარაკობთ, შესაბამისად აქედანაც რაღაც პოლიტიკური პოზიცია უნდა დაუპირისპიროთ, რა. ნებისმიერი ჩვენთაგანი სათქმელი არის ის, რომ პოლიტიკოსი ამ თემას აფასებს პოლიტიკური რაკურსით და სინამდვილეში ამერიკის შეერთებული შტატებია ფლაგმანი ქვეყნებს შორის, სადაც საბიუჯეტო დანაშაული ყველაზე მძიმე შედეგებით მთავრდება ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის ხელმძღვანელობის პირობებში. ანალიტიკოსები კი შიშობენ, რომ ივანიშვილი ახლა გაცილებით უფრო მეტ და გაცილებით უფრო მკაცრ წერილებს უნდა ელოდოს დასავლეთიდან და ეს ყველაფერი საქართველოს ინტერესებს აზიანებს, ასევე ქვეყანას რუსული ყაიდის დიქტატურისკენ მიაყენებს. პოლიტიკური ოპონენტების დაჭერა, მათი დევნა არ არის დემოკრატია, ეს არის ნაბიჯი დიქტატურისკენ, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ევროპელმა პარტნიორებმა უნდა გაიგონ, რომ საქმე გვაქვს უკვე პირდაპირ პუტინური სტილის რეჟიმის ჩამოყალიბებასთან, სადაც ნებისმიერი პოლიტიკური ლიდერი განსხვავებული აზრი იდევნება და ეს არის ის, რაც შემდეგი ნაბიჯი, რაც უნდა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დასავლეთმა გაითავისოს და გადადგას ნაბიჯები. კონგრესმენებისთვის ძალიან ძნელია, რომ ვიღაცა ჩადის, თვალებში უყურებს, პირდება, რომ ყველაფერი კარგად იქნება, პოლიტიკური დევნა არ იქნება, ოპოზიციასთან მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ და ჯერ გაციებული არ არის ეს მათი საუბარი. ვთქვათ, ხდება ისე, რომ პრაქტიკულად უწყვეტ რეჟიმში აბსოლუტურად საპირისპირო მიმართულებით იწყებს ქართული პოლიტიკა მოძრაობას იმისა, რა პირობაც თალაკვაძე მისცა კიზინგერს. და კიდევ ერთი პოლიტიკური პატიმარი მატროსოვის ციხეში გვიან ღამით შეიყვანეს. საპატიმროში გიგი უგულავა დღეს დილით უკვე მისმა ადვოკატმა მოინახულა. უგულავა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან უკვე მესამედ შევიდა ამ საპატიმრო დაწესებულებაში. ბექა ბასილაიას თქმით, უგულავა ბრძოლას გისოსებს მიღმაც განაგრძობს. დღესვე მატროსოვის საპატიმროში იმყოფებოდა წინა ხელისუფლების კიდევ ერთი მაღალჩინოსნის მეუღლეც, ანა ნადარეიშვილის თქმით, ისევე როგორც ბაჩო ახალაიას და გიგი უგულავას, ივანიშვილი ყველა ოპონენტს უგზავნის გაფრთხილებას, რომ თუ ჭკვიანად არ იქნებიან, ყველა მათგანს დაეჭერს. გიგი არის ძალიან მხნედ და ის უმსგავსობა, რაც თადუმაძემ, გაბინაშვილმა, შავლიაშვილმა, ბიძინა ივანიშვილის მანტიამოსხმულმა ჯამბაზებმა ჩაიდინეს. ამას აუცილებლად მიეცემა შეშაბამისი სამართლებრივი შეფასებები ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ. ვისაუბრეთ, რომ ამ საქმეს აუცილებლად გავასაჩივრებთ. რაც შეეხება ყოფნის პირობებს,
მთავარია როგორ გრძნობს გიგი თავს და გიგი არის როგორც გითხარით ძალიან მხნედ და ძალიან ლაღად და გიგის ვერ გატეხავენ როგორც ვერ გატეხეს მანამდე 2 წელი და 7 თუ ჩვენ გვახსოვს ხო გიგი იმყოფებოდა ამავე ციხეზე იხდიდა სრულიად უსამართლო სასჯელს და დღევანდელი მოცემულობით ეს უსამართლო გადაწყვეტილება დიდხანს ვერ იქნება ძალაში, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. ბიძინა ივანიშვილი არის ადამიანი, რომელიც არის ყველაფერზე წამსვლელი და ამას დემონსტრაციულად გვაჩვენებს ყველას. თუნდაც ის რაც გუშინ მოხდა გიგი უგლავასთან დაკავშირებით, თუნდაც ის რაც მოხდა პირდაპირ ეთერში ნახეთ ლევან ხაბეშვილის ცემა და მე კიდე ბრალი წაუყენა და ეს დემონსტრაციულად გვაჩვენებს რომ რასაც მინდა ვაკეთებ გამდის და არ იქნებით ჭკვიანად ყველას მიგიჩნევთ ადგილს ეს არის უბრალოდ რასაც აკეთებ ყველას მიადგა ნელ-ნელა და რა ვიცი თუ მთელ საქართველოს შემოავლებს ხობეს ეგ გადარჩა ანა ნაცვლიშვილი თბილისის პროკურატურაში იმყოფება ამ წუთებში ის მას შემდეგ დაიბარეს საგამოძიებო უწყებაში რაც ლელოს წევრებმა გენერალურ პროკურატურას განცხადებით მიმართეს და მოითხოვეს დაედგინა უწყებას შეხვდა თუ არა გახმაურებული საქმეების მოსამართლე გიორგი არევაძეს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ამის შესახებ მთავარი არხის გენერალურმა დირექტორმა განაცხადა ნიკა გვარამიას ინფორმაციით გიორგი გახარია შეხვდა მოსამართლე გიორგი არევაძეს რომელიც თავდაპირველად სწორედ გვარამიას საქმესაც განიხილავდა ამჟამად კი ბადრი ჯაფარიძის და მამუკა ხაზარაძის საქმეების განხილველია. თუ დადასტურდება ეს ფაქტი, რომ პრემიერი და მოსამართლე კონკრეტული საქმის დეტალებს და მისაღებ გადაწყვეტილებას განიხილავენ, ეს ძალიან მძიმე დანაშაული არის, როგორც სამართლებრივი თვალსაზრისით, ასევე პოლიტიკურად არის უმძიმესი შემთხვევა. ჩვენ ვიცით, რომ სამწუხაროდ ამ ქვეყანაში სასამართლო ექვემდებარება ზეწოლებს, ამიტომ უცნაური და წარმოუდგენელი ასეთი შეხვედრა და ასეთი დაკვეთის მიცემა არ არის კონტექსტიდან გამომდინარე, ამიტომაც როდესაც ვრცელდება კონკრეტული ინფორმაცია, ეს ინფორმაცია უნდა იყოს გამოძიებული და მოსამართლის უარყოფა არ არის საკმარისი, არც კანონით და არც ლოგიკით არ არის საკმარისი, რომ ჩავთვალოთ, რომ ასეთ რამეს ადგილი არ ქონია. გავრილოვის ღამის ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი და ოკუპანტების საპატიო მასპინძელი, რომელსაც 20 ივნისის შემდეგ პარლამენტის დატოვება მოუწია, ქართულმა ოცნებამ კომფორტულ და უზრუნველყოფილ თანამდებობაზე დაასაქმა. ზაქარია ქუცნაშვილი გარდაბნის ახალი თბოსადგურის დირექტორის მოადგილეა. რა გამოცდილება აქვს მას ენერგეტიკის მიმართულებით და რა ნიშნით შეარჩიეს ის 250 მილიონ დოლარიანი ქვესადგურის ერთ-ერთ მმართველად, ეკონომიკის მინისტრი მარტივად პასუხობს, რომ ქუცნაშვილი კვალიფიცირებული იურისტია, ისევე როგორც ვანო ზარდიაშვილი, რომელიც თავის დროზე სისტემაში დაასაქმეს და რომელსაც ასევე სკანდალის შემდეგ მოუწია პარლამენტის დატოვება. ბატონი ზაქარია არის გამოცდილი იურისტი. ის აღარ არის საჯარო მოხელე, ის წამოვიდა პოლიტიკიდან და აგზელებს თავის პროფესიულ მოღვაწეობას და გარდაბნის ელექტროსადგური ეს არის საწარმო, რომელიც არის გარკვეულ რეგულაციაში მოქცეული, სემეკი არეგულირებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რამდენად სწორად წარიმართება შიგნით იურიდიული რეგულაციები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მხოლოდ წაადგება გარდაბნის სადგურის მენეჯმენტს ბატონი ზაქარიას გამოცდილება. ზარდიაშვილიც ინიშნება და ინიშნა ამავე მიმართულებით, ხო? მან სკანდალი წასული დეპუტატების დანიშნა. მე მოგახსენეთ, რომ ბატონი ზაქარია აღარ არის პოლიტიკაში, აღარ არის საჯარო მოხელე, ის არის პროფესიონალი იურისტი და მივცეთ მას ამ მიმართულებით საქმიანობის შესაძლებლობა. ეს არის ივანიშვილის მმართველობის, ესე იგი მოდელი, რუსული მოდელი პირდაპირ, რომელთაც ის ცდილობს ის ხალხი, რომელიც მასთან ვალში იყვნენ გარკვეულწილად, კიდევ უფრო დაივალდებულოს და ბოლომდე მორჩილებაში ყავდეთ. ეხლა ზაქარია ქუსნაშვილი, ვაროზარდაშვილი თქვენ წარმოგიდგენთ, ეს ამხელა ანაზღაურებას იღებენ, რაიმე რო ზედმეტი თქვან, დაუშვათ ივანიშვილზე ან გაემიჯნონ ქართულ ოცნებას. ხო ეს ყველაფერი ჭირდება იმისთვის ივანიშვილს, რომ აი ესე მორჩილებაში ყოფი ადამიანები ბოლომდე ყავდეს დამონებული. ეს არის საზოგადოების აბუჩატაგდება და დაცინვა და სამწუხაროდ ის არ არის გამონაკლისი, როდესაც საზოგადოების გულის მოსაგებად სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებიდან გაგდებული ყოფილი ჩინოვნიკები მხოლოდ ივანიშვილის ერთგულების გამო შემდგომ საქმდებიან სხვადასხვა თანამდებობებზე და მაგალითად ქუცნაშვილი ახლა მიიღებს გაცილებით უფრო მაღალ ხელფასს. ეს არის ივანიშვილის მართვის სტილი, არაფრად აგდებს საზოგადოების ინტერესებს, არაფრად აგდებს საზოგადოების აღშფოთებას. ქუცნაშვილის მაღალშემოსავლიან თანამდებობაზე დანიშვნაში სავარაუდო პოლიტიკური კორუფციის ნიშნებს ხედავენ არასამთავრობო სექტორში, სადაც ეჭვობენ, რომ ამ ფორმით ხელისუფლება მისი ყოფილი წევრების დუმილს და ერთგულებას ყიდულობს.
ხელისუფლება უბრალოდ უხეშად ვთქვათ უპატრონოდ არტოვებს თავისიანებს და იმ შემთხვევაშიც კი თუ კი მათ უწევთ რაიმე მიზეზით დატოვება პოლიტიკური თანამდებობისა, ну ბატონ კუსნაშვილის შემთხვევაში ვიცით რომ მთელი სკანდალი იყო, რაც გავრილოვის ღამეს უკავშირდება. ანუ მაინც პატრონობს მათ ასე ვთქვათ მართველი პარტია და კომპენსაციას თავაზობს აი ამ სამსახურების სახით. სახელმწიფო კომპანიებთან დაკავშირებულ კორუფციულ რისკებზე რაც ვსაუბრობთ, ყოველთვის არსებობს ეს რისკი, რომ ქვედა დონეზე, ანუ ქვედა თუ საშუალო რგოლის სამსახურები შეიძლება იქნეს გამოყენებული მართველი პარტიის აქტივისტების, ხოლო მაღალი დონის თანამდებობები უკვე მართველი პარტიის უფრო გავლენიანი წევრების დასაქმებისთვის. სვანეთში თეთრულდის სამთო სათხილამურო კურორტის მიმდებარედ უკრაინის მოქალაქის ცხედარი იპოვეს. შეტყობინება, რომ გუშინ ჩამოწოლილი ზვავის შედეგად სავარაუდოდ დაკარგული იყო ერთი ტურისტი, მაშულებმა დღეს დილით მიიღეს. ზვავი კი თეთრულთან გუშინ ჩამოწვა და ვიდეო მასალა თვითმხილველებმაც გადაიღეს საბაგიროდან. მასალაზე კარგად ჩანს სტიქიის მასშტაბი. ერთი ვერსიით ზვავის ჩამოწოლამდე იქ ფრირაიდერები გადაადგილდებოდნენ. 63 წლის მამაკაცი გარდაცვლილი იპოვეს კასპის მუნიციპალიტეტში. შემთხვევა სოფელ ხოვლეში მოხდა. წინასწარი ინფორმაციით ოთარ მერაბიშვილი ტყეში გაიყინა. ოჯახის წევრების განცხადებით მამაკაცი სამუშაოდ იყო წასული და სახლში დაბრუნება სავარაუდოდ ალკოჰოლური თრობის გამო ვერ შეძლო. საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიება არ დაუწყია. ამისი მიზეზი თავად ოჯახის მოთხოვნა გახდა. შრომელი კაცი იყო. ყველა აკითხავდა, წაიყვანდნენ ამ იმუშავებდა, აძლევდნენ ფულს. იმ საღამოთი რა ვიცი, ვიღაცა მოვიდა, არ გამოხედეს, წახვა. ალბათ საღამოთი სამუშაოდ ვიღაცა იყვანა, ალბათ სამუშაოს მოსარიგებლად წაიყვანა, რომ მოურიგდებოდა. ღამე არ მოვიდა სახში, არ იცოდნენ სად იყო. ვერ ანახეს და მე უკვე დილით ვიღაცა ნახა, რომ იქ ტყის პირში იყო, იქ ძევით გზა გამოდის და იქ ნახეს გაყინული. ჯამრთელი იყო და რა ვიცი, გულმა უმტყუნა, რა მოხდა? ჩვენ თვალწინ ბნელა, მაგრამ დარტყმითა და რამე არავინ მაგას ხელს არ დაადებდა. ვერ მოახერხა. ვერ მოვიდა საღამოს მთელი ღამე კი ვეძებეთ, მაგრამ ესეთი ადგილი იყო, რომ ვერ ავნახეთ ფაქტიურად. დილით ვნახეთ. ზიდან დაახლოებით 10 მეტრში იყო გადაცვლილი. ეგ იყო მეტი რა. საპატრულო პოლიცია იყო მოსული ყველაფერი. ახლა შეადგინეს ოქი მიიღო რაღაც პრობლემები. ეგ იყო მეტი რა. ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალაერთობაშიას ლიდერი დაკავების მოლოდინშია. დავით კაცარავას ვარაუდი იმის შესახებ, რომ მას დაიჭერენ, დღეს გორში გამართული სასამართლო პროცესის შემდეგ კიდევ უფრო მეტად გამყარდა. მოსამართლე გოგა კუპრეიშვილმა არ გაითვალისწინა დაცვის მხარის შუამდგომლობა კაცარავასთვის სისხლის სამართლის დევნის შეწყვეტის შესახებ. მან დასაშვებად ცნო ბრალდების მხარის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები და საქმის არსებითი განხილვა 25 მარტს ჩანიშნა. იქამდე კი მოსამართლემ დავით კაცარავას მადლობა გადაუხადა ქვეყნისათვის გაწეული საქმისთვის, რასაც დარბაზში მყოფების აპლოდისმენტები მოჰყვა. დღეს კაცარავას საქმე არათავისუფალმა სასამართლომ არსებითად განსახილველად მიიღო. ეს არის კატასტროფა. ეს არის ტერორი, რომლის დაკანონებას და საფუძვლიანობას ითხოვს დღევანდელი რეჟიმი და ოლიგარქი. ეს არის უდიდეს ეს არის ამაზე დიდი პოლიტიკური დევნა რა უნდა იყოს. ადამიანი იცავს ჩვენს ტერიტორიებს, უწყობენ ჩასაფრებას, მიდის მანქანით აჩერებენ ამ მანქანას, გადმოიყვანენ მანქანიდან, ფიზიკურად უსწორდებიან. ადამიანი კაცარავა ბატონი დავით იცავს თავს, ამის უფლებაც აღარ აქვს, რომ თავი დაიცვას, თავისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე დაიცვას და დღეს ის არის ბრალდებული. მაშინ, როდესაც ნორმალურ ქვეყნებში მას ან ზეგს დაუდგავდნენ, ან პატივს მიაგებდნენ სათანადოს. დაცვის მხარემ დააყენა შუამდგომლობა სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტის თაობაზე და საქმის არსებითი განხილვისთვის გადაცემაზე უარის შესახებ, თუმცა სასამართლოს მიერ აღნიშნული შუამდგომლობა არ დაკმაყოფილდა და საქმე გადაეცა არსებითად განსახილველად და ჩაინიშნა არსებითი განხილვის პირველი სხდომა. მთავარი იყო დღეს ხელვაჩაურის მერიაში მოძრაობა ალტერნატივისა და გაბედეს წევრები ხელვაჩაურის მერთან ჯუმბერ ვარდმანიძესთან შეხვედრას ითხოვდნენ. აქციის მონაწილეები ტრანსპარენტებით ხელში შენობასთან მივიდნენ, მათ მერთან შეკითხვები ჰქონდათ მუნიციპალიტეტში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. საბოლოოდ ესეთი შეხვედრა შედგა საკრებულოს თავმჯდომარის შუამდგომლობით. შეხვედრაზე ახალგაზრდებმა პასუხი მოითხოვეს მდინარე ჭოროხზე არსებულ ერთ-ერთ ობიექტთან დაკავშირებით. მათი თქმით, იქ ადგილი აქვს ინერტული მასალის ეკოლოგიური ზიანის მიყენებით და მათ კორუფციაში დაადანაშაულეს მუნიციპალიტეტის მერი. რის საპასუხოდაც მერმა ახალგაზრდებს ურჩია პოლიციისათვის მიემართათ.
მუშაობს, ვინ არის ეს ადამიანი? ეს არა ადამიანი. როგორ შეიძლება ესეთი ადამიანი საქმე მუშაობს? ვინ თქვენ პირდაპირ ხართ დამნაშავე იმაში, რაც ხდება ხვალ გამოყოფთ $1,000,000, $2,000,000 იმ ხიდის შესარემონტებლად და ეს ფული დააკლდებდა ისევ ბავშვებს, ისევ სოციალურად დაუცველებს და ისევ გაჭირვებულ ქართველ მოსახლეობას. ესაა დემაგოგია. თქვენ დაანგრევთ ხის, შემდეგ გამოყოფთ მილიონებს და ასე შემდეგ. ცნობისათვის. ერთი წამით. ხიდი არის საგზაო დეპარტამენტის მოვლაპატრონებაში, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი მაგის თაობაზე თანხებს არ გამოყოფს და ვერც გამოყოფს. საქართველოს ბიუჯეტი თქვენ არ გაწუხებთ. როგორ თქვენი ფიქრი მე არც არ მაწუხებს ამ შემთხვევაში. დოკუმენტაცია და კანონი. გაწუხებთ ამას ვხედავთ. დემაგოგო. შემდეგი არ გაბრძანდებოდეთ. აი ხარ არ გაბრძანდებოდეთ. ჩვეულებრივი მარიონეტი და ფანტაზიას რაც შეეხება თქვენ რომ წირი ფანტაზია გაქვთ როგორ თქვენ ასე რომ აუცილებლად დადგება თქვენი პასუხისმგებლობა რადგან არაფერს არ შეგაჩვენთ მით უმეტეს იმას რაც ხალხს ეკუთვნის. საკუთარ დიშვილზე და მეზობლის ბავშვზე სექსუალური ძალადობისათვის კახეთში დაკავებულ 33 წლის მამაკაცს 8 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. მას 6 წლის ორ გოგონაზე სექსუალურ ძალადობას ედავებიან. ბრალდებული 2006 წელსაც იყო გასამართლებული გარყვნილი ქმედებისთვის და სასჯელს წელიწად ნახევრის განმავლობაში იხდიდა. პედოფილიის შესახებ მას შემდეგ გახდა ცნობილი, რაც ერთ-ერთი მეზობელი დანაშაულს შეესწრო. პოლიციაში ფსიქოლოგიური მუშაკების თანდასწრებით დაიგიჩნენ დაზარალებულად ცნობილი ბავშვებიც. მსჯავრდებულის ოჯახი მომხდარზე არ საუბრობს. არანორმალური ბიჭი არის და მაგის გამო ოჯახში რაღაცა ბავშვი სექსუალური რაღაცა თხოვაო და მაგის გამო დააკავებდა. მაგიტომ არის დაკავებული, რომ ბავშვებთან რა ვიცი ბოდიში გამოცვლის დროს ნახეს ის ბავშვები მაგ დროს შევიდნენ თუ რა იყო არ ვიცი ესე კითხვეს. ბავშვებიც დიშვილი ერთი და ბიძაშვილის შვილია ბავშვები. საერთაშორისო თანამეგობრობის განცხადებით არჩევნები აზერბაიჯანში ჩატარდა ზეწოლისა და მნიშვნელოვანი დარღვევების ფონზე. თუმცა ქართული ოცნებისთვის კვირას გამართული საპარლამენტო არჩევნები სამაგალითო აღმოჩნდა დემოკრატიის ნამდვილ მიღწევად შეაფასეს ეს არჩევნები. ქართული ოცნების დამკვირვებლები ამტკიცებდნენ, რომ აზერბაიჯანში კეჭისყრა ჩატარდა გამჭვირვალედ, მშვიდად, დემოკრატიულად და დარღვევების გარეშე. და ამას ოცნების წარმომადგენლები აკეთებდნენ იმ ვიდეო კადრების პარალელურად, სადაც ჩანს როგორ ყრიან ბიულეტენებს დალუქულ ყუთებში, მერე კი ერთ-ერთი უბნიდან ძალისმიერი მეთოდებით აძევებენ დამკვირვებელს. ჩვენ გამოვაყენეთ, რომ ყველა კმაყოფილი იყო არჩევნების პროცესის მიმდინარეობით, როგორც აცხადებდნენ და როგორც ჩვენ დავაკვირდით, არჩევნები ტარდებოდა გამჭვირვალედ და დემოკრატიულად. ასევე ხელშესხობილი იყო ყველა ამომრჩევლისთვის ხმის მისცემის უფლება შეუზღუდავად. ვფიქრობ, რომ აზერბაიჯანელმა ხალხმა თავისი არჩევანით კიდევ ერთხელ ნდობა გამოაცხადეს თავიანთ ხელმთავრობას, მმართველ პარტიას და მათ შეძლებენ აზერბაიჯანის განვითარებას, აზერბაიჯანის დემოკრატიის დაცვას. ევთოს დამკვირვებლები კი შოკში არიან ამომრჩეველზე ზეწოლის მასშტაბების გამო. უცხოელი დამკვირვებლები ღიად საუბრობენ იმ დარღვევებზე, რაც კვირას აზერბაიჯანის ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზე ხდებოდა. დამკვირვებლების შეფასებით ამომრჩეველს თავისუფალი არჩევანი იმ დღეს არ გაუკეთებია და შედეგებს ევთო და სხვა დამკვირვებლები ეჭქვეშ აყენებენ. 125 მანდატიან მილი მეჯლისში კი უმრავლესობა ისევ მმართველმა ძალამ ახალმა აზერბაიჯანმა მოიპოვა. 9 თებერვალს ჩატარებულ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში ამომრჩევლებზე ზეწოლის არაერთი ფაქტი დაფიქსირდა. ასევე მოქალაქეებს არ ჰქონდა საშუალება გაეკეთებინათ არჩევანი. ეს განპირობებული იყო ქვეყანაში ჯანსაღი და ჯეროვანი პოლიტიკური დისკუსიებისა და დებატების არარსებობით, ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვით. მივიღეთ ბევრი შეტყობინება, რომ დაფიქსირდა ზეწოლის ფაქტები, როგორც ამომრჩეველზე, კანდიდატებზე და მათ წარმომადგენლებზე.
არჩევნების კარგად ორგანიზება არ ნიშნავს, რომ ის დაფუძნებულია დემოკრატიულ ღირებულებებზე და საერთაშორისო სტანდარტებზე. კარგი არჩევნები ნიშნავს ამომრჩევლებთან მაქსიმალურ სიახლოვეს და ოპოზიციისთვის მიცემულ რეალურ შანსს, რომ გაიმარჯვოს. არჩევნებში დაფიქსირებული დარღვევები გვაძლევს საშუალებას ეჭვი შევიტანოთ არჩევნების ნამდვილობაში. მიუხედავად არჩევნების ორგანიზების პროცესში მიღწეული გარკვეული წარმატებისა, დაფიქსირებული იყო ბევრი დარღვევის ფაქტი. ასევე სერიოზული შეშფოთების საგანია ხმების დათვლის პროცესზე მომხდარი დარღვევები. ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს ამომრჩევლებზე განხორციელებული ზეწოლა და ბევრი პოტენციური კანდიდატისთვის და მათ შორის იგლარ მამედოვისთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლების შეზღუდვა. დეკანოს გიორგი მამალაძისთვის განაჩენის აღსრულების გადავადების მოთხოვნით ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა სასამართლოს შუამდგომლობით მიმართა. დეკანოზის მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მამალაძის ოჯახი და ასევე ინტერესების დამცველები თვლიან, რომ მოთხოვნა სასამართლომ უნდა დააკმაყოფილოს. ჩვენ დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართავთ შუამდგომლობით და მოვითხოვთ გიორგი მამალაძის მიმართ დადგენილი განაჩენის აღსრულების გადავადებას მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით. იმედი გვაქვს, რომ ამ საქმის განსაკუთრებულ გარემოებებს, ამ ჯანმრთელობის, დეკანოზის ჯანმრთელობის მდგომარეობის მაპროვოცირებელ ფაქტორებს და მთლიანობაში დინამიკას სასამართლო გაითვალისწინებს. თქვენ იცით, რომ მას ფსიქოსომატური დაავადება აქვს და ამ დაავადებისთვის სწორედ ის ფსიქოლოგიური წნეხი და შეზღუდულობა არის მიზეზი, ძირითადად ამ დაავადების განვითარების შესაბამისად ამ გარემო ფაქტორების ცვლილება არსებითი საფუძველია და ყველაზე მნიშვნელოვანი საფუძველია იმისთვის, რომ მისი მკურნალობა რეალური და ეფექტიანი გახდეს. თუ კი საპატრიარქო არ ჩაერევა ამ მომენტში უკვე საჯელის გადავადებასთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ გაანთავისუფლებენ, რადგანაც სასამართლოს არ დარჩება სხვა გზა, რომ ჩემი ძმა მძიმე მდგომარეობაში პარალიზებული ადამიანი არ გამოუშვას და არ მოგვეცეს საშუალება, რომ უმკურნალოთ ჩემს ძმას. ბოლო 8 წლის განმავლობაში 57%-ით შემცირებული გადაზიდვები რკინიგზაზე, ნანაკლი სპორტის ჩაგდებული პროექტი და ოლიგარქების კონტროლქვეშ გადასული საქართველოს ეკონომიკა. ჯორჯიამ სატრანსპორტო პოლიტიკის შესახებ მომზადებული მასშტაბური კვლევა წარმოადგინა, აღმოჩნდა, რომ საქართველოს სატრანსპორტო სექტორში ინვესტიციები მნიშვნელოვნად არის შემცირებული, ინფრასტრუქტურის მიმართულებით კი საქართველოს მსოფლიოს ქვეყნებს შორის პოზიციები დაკარგა თუკი და ამჟამად 76 ადგილზეა, რაც 22 პუნქტით არის გაუარესებული. მოვიკვლიეთ 15 ქვეყნის სატრანსპორტო პოლიტიკა, რათა გაგვივლო პარალელები ჩვენ ქვეყანაში არსებულ რეალობასთან. მიუხედავად იმისა, რომ აზიის განვითარების ბანკის მხარდაჭერით საქართველოს მთავრობას გამოეყო ფინანსური რესურსი 750,000 ამერიკული დოლარის სახით, რათა მათ შეემუშავებიათ ტრანსპორტის განვითარების სტრატეგია, თუმცა სამწუხაროდ დღეს ქვეყანას არ გააჩნია სატრანსპორტო პოლიტიკა და შემუშავებული დოკუმენტი უფუნქციოდ არის ეკონომიკის სამინისტროს თაროზე შემოდებული. ტრანსპორტის სექტორში გვაქვს მნიშვნელოვანი პრობლემები. ბოლო 2 წლის განმავლობაში ორჯერ შემცირდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რაოდენობა ტრანსპორტის სექტორში, შეჩერებულია ათობით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტი, რაც ჩვენი ქვეყნის მდგომარეობა საერთაშორისო დონეზე აუარესებს. ჩვენ თუ არ განვავითარეთ ეს ტრანსპორტის სექტორი, ჩვენ ძალიან სავალალო სიტუაციაში აღმოჩნდებით ვართ დღეს რთულ სიტუაციაში. ჩვენ დავინახეთ სიღარიბე არის ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რომ ჩვენ დამოუკიდებლად ვერ ვფლობთ ტვირთებს, ჩვენ თვითონ ვერ ვატარებთ და არ ვართ სტაბილური. ჩინეთში კორონავირუსით გარდაცვლთა რაოდენობა 1018-მდეა გაზრდილი, ინფიცირებულია 53,000-ზე მეტი ადამიანი, მათგან კრიტიკულია 7,345 პაციენტის მდგომარეობა. ჩინელი ექიმების ვარაუდით თებერვლის თვეში ვირუსმა შესაძლოა განიცადოს მუტაცია და ელოდებიან პიკს, კიდევ უფრო მაღალ დონეს ინფიცირებისას და ექიმების ვარაუდით ციფრი შესაძლოა 500,000-მდეც კი გაიზარდოს. ამიტომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მაქსიმალურ მობილიზაციას აცხადებს ამ დროისთვის კორონავირუსით ინფიცირების ფაქტები მსოფლიოს 28 ქვეყანაშია გამოვლენილი.
პოლონეთსა და შვედეთში შტორმ კიარას 5 ადამიანი ემსხვერპლა, რამდენიმე დაშავებული არის, სამართალდამცველები 2 დაკარგულს ეძებენ. ამ დრომდე ძლიერი ქარისა და წვიმის შედეგად 200,000-მდე ოჯახი არის დარჩენილი ელექტროენერგიის გარეშე. გადაიდო ასობით ავია, სარკინიგზო და საზღვაო რეისი. ევროპის რამდენიმე ქვეყანაში სკოლებიც დახურეს. დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის და გერმანიის რამდენიმე პროვინციაში ქარის სიჩქარე საათში 90 მილს აღწევს. სინოპტიკოსების ვარაუდით უამინდობა ევროპის კონტინენტზე კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება. სირიაში თურქმა სამხედროებმა სახელმწიფო ძალების ვერტფრენი ჩამოაგდეს. შეტაკებები თურქ სამხედროებსა და ამბოხებულებს შორის ამ დრომდე გრძელდება. თურქული არმიის იერიშების შედეგად ასადის მომხრეების 100-ზე მეტი ობიექტი და საბრძოლო ტექნიკა იქნა განადგურებული. დაღუპულთა შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე არ ვრცელდება. თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი ბაშარ ასადის რეჟიმის მიერ მხარდაჭერილი მებრძოლებს მოუწოდებს ცეცხლის შეწყვეტისკენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მათ განადგურებით ემუქრება. თურქეთმა რამდენიმე დღის წინ სირიაში სახელმწიფო ჯარების შესაჩერებლად დამატებით 1000 ერთეულის საბრძოლო ტექნიკა შეიყვანა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 9 საათზე დაბრუნდება.